პრემიერის მიერ საჯარო მოხელეებისთვის დაანონსებულ ხელფასების ზრდას კრიტიკული გამოხმაურებები მოყვა ოპოზიციაში ნაციონალური მოძრაობის შეფასებით კორონა პანდემიისა და ეკონომიკური კრიზისის დროს. მერებისა და გამგებლების ხელფასების ზრდა არაადეკვატური ნაბიჯია. ოპოზიციაში თვლიან, რომ ეს გადაწყვეტილება წინა საარჩევნო თხმების მობილიზებას ემსახურება. ამ შეფასებებს იზიარებს ევროპული საქართველოს წევრი გიორგი ნონიაშვილიც. ამ ეპიცენტრის დროს, ამ ეკონომიკური სიტუაციის დროს ღარიბაშვილი გამოდის და პრიორიტეტად ისახავს მერების და გამგებლების ხელფასის ზრდას. თბილისის პირველ ვიცემერს ხელფასი აქვს 6300 ლარი. თბილისში გამგებელს აქვს ხელფასი 5000 ლარი და გამგებლის მოადგილეს აქვს ხელფასი 3600 ლარი. და ამ დროს იმაზე საუბარი, რომ თითქოს მერები და გამგებლები არიან სოციალურად შეჭირვებულები, არის აბსოლუტური არაადეკვატურობა და საზოგადოების დაცინვა. ირაკლი ღარიბაშვილმა დაანონსა საჯარო მოსამსახურეების ხელფასების ზრდა, რაც თავისი არსით არის ნეპოტიზმის მანქანის კიდევ უფრო ზრდა და ადმინისტრაციული რესურსების შემოკრება იმისათვის, რომ წინასაარჩევნოდ ხელისუფლებამ მოიგოს არჩევნები ამ ადამიანების გამოყენებით. ირაკლი ღარიბაშვილი არ საუბრობს ბიუროკრატიული ხარჯების შემცირებაზე ამის კვალდაკვალ, სადაც ძირითადი და ძირეული პრობლემები გვაქვს, როგორც სახელმწიფო სახსრების ფლანგვის, ისევე კორუფციის.